27 მარტს სოფლიოში თეატრის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით ფოთის თეატრის დასმა ანტონ ჩეხოვის პიესის მიხედვით შექმნილი სპექტაკლი „ალბლის ბაღი“ რეპეტიცია წარადგინა. სპექტაკლის რეჟისორი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით მღებლიშვილია. „ალბლის ბაღს“ თამაშობთ, იმიტომ რომ ჩვენ ყავს 4 იუბილარი. ამ რომლებიც ამ სპექტაკლში არიან დაკავებულები და გადაწყვეტით რომ ამ სპექტაკლით აღნიშნოთ საერთაშორისო დღე და სიმბოლური პიესაა ჩეხოვია და ისე ვთქვათ ესე ვხვდებით. ბულოცა ფოთის თეატრის დღევანდელ დღეს, თეატრების საერთაშორისო დღეს იმართება სპექტაკლი „ალუბლის ბაღი“. ძალიან არგი მოლოდინი მაქვს ამ სპექტაკლთან დაკავშირებით და იმედია ყველა ჩემი მოლოდინი ასრულდება. 27 მარტს ფოთის თეატრის 4 მსახიობი იუბილარია. ქალაქის მერმა და თეატრის ხელმძღვანელობა მსახიობებს საჩუქრები და ფულადი ჯილდო გადასცეს. თეატრის საერთაშორისო დღე 1961 წლიდან აღინიშნება.